მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ეს არის არხილაშა გეიმინგი და დღეს მე გადავიღებ Minecraft-ის ვიდეოს Survivals ლუკასთან ერთად. ვიესალმე ლუკა. ბარო, ბარო, ზუდი ყველას. წყალში ჩავარდა. აი. აი, ეხა პირველ რიგში მოვჭრათ ხეები და რაღაც რაღაცეები და აი სადაა ხე. ო, ქათამი. ო, ეს ქათამი. ეს არის 11-ის ვერსია, რო იცოდეთ. დავიდა ხელი. და თამაშობ Minecraft Realms-ში. დავაი. ოპა. მოდით ქათამუშენი. ხარეო ტელევიზორში. აა! ვერ მოვკალი. უყდი რა. მოყდი. ქათავს დავსებ 2 საათი. ო, რა მაგარი ხეა. მოუჭრი. პრობლემა. აუ, აქ იცი, სამაინე. მოვალ, მოვალ. ჩემთან იცი რა რაღაცებია. და აი ლუკას დაგვიბრუნდა და ლუკა, მოდი ჩემთან, ბიჭო, იცი რა რაღაცებია. სანდო? ტპ, ტპ შეიძლება. ტპ. აა, ეპიკ. გენ, ზაროა, წამოყევი. აქ ხარ? წამოყევი. აი, იქ თვალ, იქ წამო, წამო. რა ხდება? მაგარი რაღაცებია. რა ლამაზ ვორლდში დაგვასპაუნა. ფაკ. აჰა. 60 FPS-ი ნორმალურია. აი, აი, ნახე რა მაგარია. მოდი აქ. სახლი სად გავიკეთო? ვა, შეხტა. ხო, მაგას ვიძახი, მაგარი რაღაცა. აუ, აუ! ის დააყენე რა, ფისფულზე დააყენე. შემიძლია კი. ჯერჯერობით მეგობრებო, არა, არ შემიძლია. რატო? აქ სკელეტონები. მე გეიმოუდი შემიძლია? აი, არა, უშოს არაფერი. აშა არა იყო გეიმოუდი. ხო, არც ავიღებ არა, თან ვიდეოს არც სჭირდება გეიმოუდი. დავაი, აბა სად არის? ოუ, სკელეტონს ხედავ, ხვალი უნდა გავიკეთო თუ ეჭველი. ოი, ოი, მე მომსდევს. ბიჭო, ხვალი უნდა გავიკეთო ხა უეჭველი. ესეთი ბანძი ხმალი, ამით მოუღებთ ბოლოს. ოპა. ვერ მოუღებ და გინდაო. ოკალი. აო. დავაი, ხა გავაკეთებ წერა აქვს ჩემთვის. აუ, ხანდება ბიჭო. წერა ქვია ესა ისა. აუ, time set day. ეს იყო ერთადერთი კომანდი, ვიტორ გვიან დავწყეთ ვიდეოს გადაღება, დიდბოდიში გიხდით თუ ამაზე რამე. ცუდი კომენტარები იქნება, რატო გააკეთეთ მე ისა ესა და რა ვიცი. სახლი სად ავიშენოთ? აუ, აქვე ავიშენოთ სადმე. ეს ხე თლიანად მოუჭრათ რა. არა? ეს ჩვენი შახტა იქნება. დავაი, ისინი აიღე. ბიჭო, 1:11-ით რო შემოვიდე ხა, ხო შეიძლება. რა, 1:11-ით ვართ. ხო, მოიცა გავა, ჩემი ნიმთები არ აიღო, ცოდე. შემოვიდა. აი ხა შემოვა. შენი ნიმთები რანაირად უნდა ავიღო? ანუ არ მოკლა რა. ხო. არც ხა, გახვედი და რანაირად უნდა მოკლა. უშდა. ეს კაია თორჩები. გამამიყენია ჩემ მეგობრებო 1:5-ზე, რომ უფრო კარგად გამოჩნდეს ვიდეოში. არ გიგონოთ რომ ამას ჩეთერო ფან რამე ეგეთი. უბრალოდ ვიდეოსთვის ვაკეთებ ამას. იცი რამდენი ისაა? რეჯისტრონ რაღა არის კოალი აქ. ვიცი, ეგენი არა იყო. მე დავინახე. კაი, გადავკაცო ვიდეოსთვის. ძალიან ბევრია. 17 მაქვს უკვე, 18 იცი. გამიყავი მეც. აჰა, 19. ხო? ო, კლიენტი ვადა გასულია? არა, ეთყობა, არ შეიძლება მაგით შემოსვლა, კაი. ვა, რკინები. მოდი იმას გავიკეთებ ჯერ, აი ესე. მოიცა, კაი, ისე ვიმით შემოვალება. რკინები ვიპოვე. სგ. აუ, აქს. ამეც გამიყავი რა. 2 3 აჰა. 1. აა, X-ray თუ იყავი და ეთყობა იმედო. რკინები ვიცრია მე ძალიან ბევრი. კლიენტი ვადა გასულია, ხარ დამიწეროს ნეტა. ძალიან ბევრი კი არა. 4 წელი. კიდე მაგას მიწეს. აი, თვაშინ გავასწორებ და დაგიბრუნდებით.
და დაბრუნდა აი ჩემეგობრებო. ბიჭო რა რამდენი რკინებია? ტპ აუ ტპ. ჩემზე როგორ გავაკეთო ტპ დამიწერეთ? მე დავწერ. როგორ ბიჭო? შენ შენ შევახვალე. What? სადა ხარ? იცი რამდენი რკინა აქ? შახტა. კი მაგრან ეხა. ამ აგდენი რესურსი თავიდანა ეხა უკან უგამოსროა. მოვიპოვე ფაქრაცა, ძალიან ცუტა რაცა იყო აქ. მაგრამ რკინები ხო იყო. სათხარ არა? საწახვედი. იცადე? იმ შახტაში? აუ ამან ახაც რო გააკეთა დაზგა. სათო ხარე? აუ როგორ უნდა მოგიყვანო ჩემთან? აუ გაქვს, მაგა გაქვს. ბიჭო, ისინი მოიპოვე, რა ქვია, ჩოლებრივი ისინი, ქვები. დაგჭი. აიმე! გამისკდა გული. შემოშინე ნო. გამისკდა გული. აუ ამაგრა წავიხატავ იმენა. აუ ბიჭო, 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 ბიჭო. ისეთი ჭაიღა, იოიოიო. აიმენა. გამნები. სოტორკინა მომერა, ინა. არა მაქვს, სულ რაღაც 15 მაქვს. და ეხა, აუ, კაი რა. ეხა ვიდეთ ხეები მოაგროვოთ, სახლი გავაკეთოთ. მოიცადე. რაც ყველაზე ძალიან მინდა. მოიცადე, იმას გავაკეთებ ეხა. ფუ, სადაა დასგა? აქა, ხო? აიმა, მამა. ეხა აი ამას გავაკეთებ, საჭმელს გამოვწოვდა რაღაცებს. რაღაცებს კიდე, ჰო. წავიდა მე ხეები მოხცა. მე ხეები მოჭერი ხო მართალი? თუ არა და ტუკუს დავწერ ხოლმე შენთან. ვერ მოხვალ შენ არ შეგიძლია. რატოა? არ შეგიძლია უფლება, ანუ. მაშინ ჩანგებს დავაყენე და ეგრა. ეგრა. უი. აა ხო. ოპა კიდე ვიპოვე მე შახტა. კარგია. მაღარო. რამდენი ქოალიო? იეპ. მე რამდენი ლეველზე ხარ? რა? მე რამდენი ლეველზე ხარ? მეხუთე. მეშვიდე. საო. ეხა მე მოვკლავ რაღაც საჭმელს მოვიპოვებ, ოკეი? შენ მანამდე. ვა, ყერცხი გაძვრა. ზომი, ზომი, ფაკ, ფაკ, ფაკ. სად ხარ, სად? ვერ მიპოვი შენ. ნიგა, ნიგა, ნიგა. აუ, აუ, დამერხა. არა! ვარა, არა, მე ხოცავი ამ ერთი ერთი გული რა მაგა. დაგიცავ. არა! ახევარი! ვოი! არა, ერთი დამარტყავს და მოუკვდები. მოუკვდე. მე გავჩიტი ზატო აქ. აუ, ჩემი ნიუტები წამოიღე რა. ყველაფერი მომაკ. იმ ხესთან მოდი. ყველაფერი მომაკ. ვოი, ბერდი რაღაცა აქ. აი მე ვირტყავენ, გამწუყნეს. სად ხარე? ის ადგილი დამეკარდა. აა, მოვედი. აგერ, აგერ, მოდი ვარსო. მოვედი. მოიხვედი იმ ადგილთან, სადაც პირველად დაგდო. მოდი, მოდი, აქ ტპ მოგეცი წეღან, მოდი უკან დაბრუნდი, შე გავაკეთე. აა, დაი გავაგზელეთ. ბიჭო, ტპ-ს ბოქსი მე, ტპ, აჰა. ტპ. აჰა. ეხლა ხომ შეიძლება ეს იყო? აჰა. კიდე რა იყო? ქვის წერა, ქვი, ქვის წერა, ქვი, ხო, აი ესი. ქვის ნაჯახი. ქვის ნაჯახი სად არის? აი ხო. ესა. ცოტა ქვალი ქონდა, ხო შენ? ხო. სადღაც 15-ამდე. აჰა. ხო, აჰა, ესო ეგა. და აჰა. ე, ორი ხმალი. ხო, ეხა წამორკინები ავიღე. დავაი. თხილად იყავი, აუ საჭმელი მინდა, იქ წავალ. Set homes მივცემ იქ. როგორ, როგორ უნდა ქნა ეგენი? შეიძლება, არ ვიცი. LAN World-ში თუ შეიძლება. კი, არა, LAN-ი რაღა არის. Set home. Home set. არა, help ხაბარები შეიძლება. ჩემ ლოგინს უნდა დაიგინა, არა. Help. ორი
კარჩი ხო? ავიღოთ რაღაცეები, რაღაცეები. აი ესა კიდე შესაწყვავი. მოდი ვარ. აუ, სად დადიხარ მანდი? უი. ეს ხე უნდა მოუჭრათ, ეხა გამახსენე. აუ, შეგიძლია ერთი ის მომცე, ერთი რკინა. კი. ერთი რა, აი ახლა არ მინდა შენ. არ მომცე მანდი წმენდა. რამდენი გინდა? ანუ რო დავიმზადო ხმალი ისა ისა. აა, ეხა მე დამჩა 12 და გავიყოთ, აჰა, 6 შენ მოგცე, 6 მე. აჰა, აქ დავაგდე. სად ჩვენ სახლში? აჰა, მაგა. ეს ყოს ჩვენი სახლია. დავიმზადოთ აქ სახლს. და რა არის? ო, მასე. მოუჭრი ხე ეს. აუ ხე არა მაგ. აი ხა ჩამოცვიდება. შიკრიკი ჩაკარაკა. არჩი ეს უნდა მოიჭრას რა. მე ჩამოვწვით. აი აი, კიდე დარჩა. კარჩი ეს ჩამოცვიდება ეს ხი. აუ დროზე ის უნდა ავაშენოთ სახლი, რაც ხე გაქვს და აი. ბატონო. არ ხე ვაფშე არ. აუ ეს გათხარე, ეს გათხარე უცბად. რატო? ვაშენებთ საათს დროზე, დროზე. 1 2 1 მე ვაფშეები არ მაქვს. 2 3 1 2 ჯერ ეს ძალიან პატარა თავში საფარი გავაკეთოთ, ეგრე თქვათ. მერკენის ხმალი მაქვს. აი ახლა მაინც რო გაქვს. ნეველები ვაფშე არ მაქვს. იმიტომ რომ მოკვდი დამეყარა. Game keep to inventory როგორ უნდა დავწეროთ ის? აა, keep inventory. Game rule keep inventory true. ხო, და ეხლა არ გახშენი. რუკი არა. Game rule keep inventory true. So ეგა, რომ მოკვდეთ აღარ დაგვეხარჯება არაფერი. მე? აჰა. ჩემზეც დაწერე? ხო. მე აღარ უნდა დავწერო? არა. დავაი, ეხა გავიკეთებ კარებს, გავაკეთებ. შემოდი ბიჭო. მე სენებს ვაგროვებ. რას? მე სენებს ვაგროვებ. იმისთვის, ხო? ვა ზომბები მოდიან დროზე. ხათხა. სახლში შემო. სახლი გვაქვს? დროზე შემოდი. ავდი ვა. საიდან არის სახლი? აა! აბანა. ეხო რა ახლა ხო? მოკლა. ეგრევე 1100 PvP-ა ნუბო. აჰა, რანაირად. რა არის 1100 ვერსის PvP? ეხა უყურე რა გავაჩალჩო. გამო, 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 გამო. მიდი შენ მაგათ გულებულო. საჭველი თუ ვინაღია ცოტა. აუ, გამანები თავი. მომეხმო. ეს ზომბებს ო სლენდერმენი გაიჭი. აიმე რამდენი რაღაცა ბიჭო, არ დაინახო კრიპერს, არ დაინახო. აუ კაროჩე. აიმე. მეგობრებო, ძალიან გთხოვთ, არ მიწყინოთ, არა ლოგინი უნდა ავიღო რა. ძალიან გთხოვთ მეგობრებო. Game შენი. Game mode-დან mode ერთი მარტო იმას ვიღებ. ე, ორი ცალი უნდა აიღო, ხო? აი ორივე უნდა დავიდეთ და არ დავეტევით. აი მაღაზია მე ვიდი. მოიცადე 1 და ეს მეორე. აა, მეორე ეს არ მინდა, აჰა. Game mode 0. აჰა, აგე. So. ორი ცალი მაქვს, ხო? ერთი აქ და მეორე გამოიწიე. აი აქ. ეხა შევჭამ. დაწე, დაწე. დავა, ეგა. დავა, კაია.
ეხა ავიღოთ და მე. ორკინის ხვალი უნდა გავიკეთო. აა ხო ავიღოთ. აა ხო. აა ეს ძალიან. ერთი მომა. და ეხა ეს ახი დავამეო. აა ორი ძალი მაქვს სიცოცხლე. ხვალი უნდა ავიღო მე. გავიკეთო. ქონია ეს. ვაშლი არ იწვება. იწვება რა. მაშინ ეს. ბიჭო, ახლა ჩვენი ცი რა გვინდა? დავშალოთ ეს აღარ და ცოტა გავაფარა. ხო, აი, ხეები გვინდა, გაიგე ბევრი. ბიჭო, შენ საჭველი იმას ქენი შევე, მე. მოდი, ბევრ ხეს რომ მოიპოვებთ და აბრუნდებით, ხო? ხო, კარგით. კაროჩი, სხვაგან გადავედით საცხოვრებლად და ახლა მოიპოვეთ ცოტა ხეს. რაღაცა რაც სახლში იყო, ყველაფერი წამოვიღე და ახლა ცოტა ხეს მოიპოვეთ რაღაც პიმპამ საჭველი და აი ცოტა ხეს რომ მოიპოვეთ დაგიბრუნდებით რა. და აი მოიპოვეთ 64 სტაკი და რაღაცები მოიპოვეთ ძალიან ბევრი ხე. 1 2 3 4 5 6 სტაკი და 6 სტაკ ნახევარი მაქვს. კაროჩე, ეხ სადავაშენოთ სახლიე? ჯერ ახსად. ხოლმე. უნდა ავაშენოთ უეჭველი, ძალიან გჭირდება. ეტან ცოტა თხარ. აი ძროხები, ძროხები. უჰუჰუ. გემრიელები თან ამდენები. უტყავსაც მიგდები. სადა ხარ? იქა. დაბათი, ანუ კაროჩი, დაიგინე მოვა. აი ქოლები არის აქ ბევრი, ძალიან გჭირდება. კრიცპერი ასფეთკდა. კრიცპერზე ძუღა დაობყო. შფოთა. ამოდი აქ შენი. აუ ბუთი ძროხა. სად გაიქეთ? ნაჯახი გაარტყი უფრო მალე მოკლავს. მართლა ერთი მაში კლავს? ერთი მაში არა, მაგრამ. აი ეს ორი, აბა ნახავ. უფრო მალე კლავს. აქ რამდენი რაღაცა. უფრო მეტი შეტევის ძალა. აა მოიცადე მე ვიცი რას ვიზავ. მე ხეებჭრი. აა მოუწვი როგორც უნდა მოკლა ნაჯახით. რაკენი? მოუწვი როგორც უნდა მოკლა ნაჯახით. კაი ტუპს დაწერე ხა და. მოიცა. ტუპს რა გაწერია? თაბს დააჭირე თაბ. გამოტოვე თაბ. და რა გაწერია თქვი? ტამა ლეო ცამა ლეო. თქვენ არ გაქვთ ამ ბრძანების სუფლების გამოყენება? მოიცადე. ამოვჯლიტე იმენა ძროხიან. ძროხა ჯილალი. ომე 200 ხე მაქინა. დახლი აზი ოპ. 30 სტაკი ხე მაქ. გავტენი იმენა ყველა. მერე როგორ გაწერია? ეფიც გენ. მოჩერაც ამიწერდება გადაავალე. გენ. არა. ოპსაც ვერ გაგძლევ. მოიც ჩემი კოორდინატი რომელია? ჩემი კოორდინატი არის. არ ვიცი, მანა კოორდინატები რაღაცეები თამაში. კაი, დაიკიდე. რა დავიკიდო? წეღან ხო? მოვალ ბიჭო, მოვალ. პროსტა რამდენი ძრო ხო? სად ახარ? სად? აი, აქვე მწერია. მოიცადე? ტპ ეპიკ გენ 6 20 5 არა 4 5 9 კარჩო არ ვიცი. შოუს. ნაჯახი გამიტყდა. გავაკეთე. აი სად ხარ სერიოზულად? აუ მო ამოვჟლიტავ ამებს და მოვალ. აუ გამდევა ხა. უი ხო, შენ თატოპოთი მოვალ უცბად. მიდი დროზე. აჰა. დავაი, აქ უნდა ავაშენოთ. აუ ვერ მოვაც. მოდი ამ ერთხელ შევითხრათ რა მან და ხვალ ავაშენოთ. ოკეი. დავაი, გამოკეტე, გამოკეტე. დავაი, კაია. აი აქ დავდგათ საწოლები ჩვენ. მოიცადე, იცი რა სვსავ? თან გამოუწავ აქ. თან გამოუწავ, მოიცადე. მე უკვე დავწერე. ეე. გამოუწავ მე. ახდიო. უფუ შენი. ჩემი ლოგინი არის. და დავაი დაწერე.
და აქ დიშენი გავი. აუ, დროზე. მოი ჩაბავკდები. ე, როგორ გამართა? ე, აა, ეს ხო დავანთე. კაი, რა, შენ კიდე გავე. დაწეკ, დავანთებო. დავაი, დავწეკით. ადექი. ნუ ადექი უფრო წყვეტ. ზ. აა, ძლივს გათენდა. დავაი. აუ, ერთი ის მომე რა. ე, ლოგინი რო წამართვა. აჰა, დაიჭი. და სტეიკები მე. კაი, შეწავ რა. რამდენი საჭმელი გაქვს? ცოტა სტეიკი მე მომე. მოგცემ, ავიღებ ყველას და მოგცემ, გაგიყოფ. წამოგავიდეთ და მანამდე გამოიწובה. ეხა ზამშია, მე ზამშია. აჰა, დაიჭი, შენ ამას მოგცე, მოდი. და სურო გამოიწובה, ყველაფერი გავიყოფ. შენ რა შეჭამო? შეჭამე, შეჭამე, უბრალოდ სურო გამოიწובה, მე გავიყოფ. და ეს ისე. და ეს ადგილია. ეს. კაი, ეხა ჩვენ გვჭირდება რომ გავაკეთოთ სახლი, ხო? აი ეს კაი ადგილია, ვითომ არა, არა, კაი ადგილი. ჩვენთან მოდი. სკელეტონს ხედავ. ოპა, აი, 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 ჩვენთან მოდი, მაგარი ადგილი. აუ, ერთი გასქურა მეც მომე რა. გააკეთე რა უნდა, ბიჭო. და დასკი და მომინდა ეხა სკელეტონს. სკელეტონი მოკალი, მიდი. ეე, მშულები და წანავე. შენი ბიჭო. მერე წავიდეთ სამაინეროთ. ლიო, აა, არ გიყიდო. მიშულე, ა მოკალე საერთოდ. ტიპი მე ნახარ მოკდა. მეთქი მე. What the fuck? რა. მომკეტავ, თუმკეტავ. წრებს აკეთე, კაი რა. რა გააკეთე ახლა? გინა აქ დავიდინოთ, ეს ჩვენი სახლი იყო. არა. ყველაფერი გამოვწვით ორი ცალის ხადარში. დავაი, გაგიყოფ, მოდი, გამოდი გარეთ. მოდი, ნუ დგავ ბიჭო, გაგიყოფ. აჰა, ეს აიყავით, გავიყოთ. და აჰა. ვაუ, 64 სტეიკი მქონია. და კიდე რაღაცეები კიდე 32 მე 32 შენ არა არა გამოსაწველი ის ხო მოუკალი ძალიან ბევრი ძრო ხო დავბრიდე და ახი რამდენი ამ კაი რამოდენი სტეიკი მომე კაი წამო რა მე მოგცემ 12 აი აქაა შენობ ცხენი ვა არა ეს ლამა ლამა what the fuck ლამა ქვია ამას რამეს გაძლევს არ მოკლავს და შეგაფურთხებს ფუ რაკენი შეგაფურთხებს ხო გითხარი? ოთო ეს რა მაგარი რაღაც დაამატეს. არ ცოდი? შენ ხვალი მოიპოვე აგი ეგით როა. აუ იმან არ კიდე შევიყარე ეს რაღაცა. როგორე? აქ იცი რა შეგიძლია ჩადო? უნაგი, არა. კაროჩე არაფერი არა. მე დავაჭდები დაიცა. აი ხო არ ჩამოვარდა. კაროჩე არა არაფერი სა ისეთი არა არა. ვერაჭდები. არ არაფერი კარგი არა არა ხო გითხარი. ვერაჭდები მაგრამ. გავიგე, მაგრამ არაფერი კარგი არა თქო ხო და გაანები. ბიჭო, რკინა მჭirdება გაქ. და რატო ვერ ვჭდები? სამი ცალი ნაჯახი გაქვს რკინის, ვჭirdება. რომ არის ათი ფუტი? აუ, ხელში ხელი თავისუფალი უნდა კონდეს რომ დაჭი. ოე, რამდენი ის არის ძროხა. აუ, ეს მაგარი რაღაცა რაღაცა. აი, ძროხები, წავიდა. ხოცვაჟლეს დადლი და ხოცვა. აი. აუ, ინვენტორში აღარ მეტევა იმენა. დიეთე. ე, ჩემ ძროხები. აუ, რა ნაგლი ხარ, ეს ჩემ ძროხა. აი, აი, შაქარი გჭირდება რაღაც წიგნები რაღაცები რო გავაკეთოთ. რაშა? აი ეს, აი ეს კარჩო ესენი გჭირდება. აი აი ნახე რამდენი ძრო ხაკ. 4 ცალია. სადა? სა. ოი, ძაკ. ო, მაგარია, სახლისთვის. იპოი. ვაი, მე ხვალებიც არის მიწაში. ბიჭო.
ნახე რა კაი ადგილიო. აბა. აი. აუ, ამანი ხან რა გინდა, მაგარი ბანძობა არის. რა არის ბიჭო ბანძობა? ნახე. ანუ პრინციპში სამაინეროდ ჩავალთ, მართალი ხარ. სამაინეროდ რა სამაინეროდ სახლი დროზე. და მე სამაინეროდაც ჩავალ. დავაი, ეხა სახლი გჭირ. აუ, იმენა ბლოკებით მაგ გავსებული აქაურობა. დავაი, ეს გადავდოთ, არ გჭირდება. რაც დროებით არ გჭირდება, გადავდოთ. აი ესე. ქვის სახლი გავაკეთოთ? რა? ქვის სახლი არა კიდე, კლარა. მე ხანდახან ქვის სახლს ვარ. დავაი, გავაკეთეთ, დავიწყეთ. კლარა რა შუაში? კლარა რა შუაში იყო? მე რა? კლარა აკრო რაღაცებს აკეთებ, ეხა მიდა შეავს ეს ადგილი. აჰა. დაიქრია. აუ ეხა რა. ოთახები უნდა კონდეს, ე ოთახები უნდა კონდეს. ესენ დაამტრიე. აუ 2-3 ცალი რკინა მომეკთხო რა. ოი, აღარ მეტევა ინვენტარში. ინვენტარში? კარტი შესთი უნდა დავდგა. ქენა ვერ ინვენტარი. ვაჩი რა გაძრო, მაგრამ ინვენტარი. რა იყო? ინვენტარი არ ქვია, ინვენტორი. ინვენტარი, ინვენტორი. ოი, ტოი, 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 ტოი. მოდი ეს თუ აქ ვითამაშოთ ხოლმე სერვერი, არა შმერვერი. აჰა. აუ, რა კაცო ვაოფინა. იეპე. მე აქ მოასუფთავებ. სო, აი ესე. აი მხელა კაია. და ჩვენი ოთახები გქონდეს. აუ, ჩეს ჩავდგავ, მოიცა, ჩეს გავაკეთე. ხო. გავტენი იმენა. ჟიგიბიგილე. აუ. ჯოს მილიონო. ჟიგიბიგილე. აუ. აი, ახამდე. არა. ე, ჩემი ისინი იწובה ხელი არ ახლო. უნდა გავიყოთ. აუ. ამე. ეხა. პი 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 პი. ოპა, წავიდა. რამდენი რაღაცა ჩავდი იცი შენ? აი. გურა. აღარ ეტევა იმენა. ნახე, ჩეჩიც აღარ ეტევა. What the fuck? მოიცა გავაფართო. ე, ჩემ ჩეს ხელი არ ახლო, ბიჭო. არც უახლებ. პე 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 პე. დამეხვარ ეხა სახლის გაკეთებაში. მაც. ჩესი აღინა რა კონდეს? დამაცადე, ვაინ არის შალიკო. ისა, შენ ისინი მოიპოვე ქვევით ქვიშები, რომ გავაკეთოთ ის, რა ქვია. მაგ. აგა, აა გამოწვი მე. 58. გამოწვი შუშიში. აი ესე, ქუალე წამი. ვახჩი ვიკა, დათა ჯერ საჭმელს გამოვიწვა. არა. აი საჭმელს აღჩავდე, დაიცა, სადიწვევა ისა. აა, ვო, აი, არა, ეგ ახალი წვევა. ვოტო. კოტოტი. ჩეთი გაგიგე. დიდი ხანი გამოდის ვიდეო. ვერა. კაი, მოკლედ ჩვენ მოგროვოთ დღეს პიამ დაგეშვდოთ, მოგეწყვეთ ვიდეო, დალაიქეთ, დასაბსკრაიბეთ და მომავალ შეხვედრამდე, რა ვიმგონი, კაი ვიდეო გამოგვივიდა. და რა ვიცი, ნახვამდის.